მოგესალმებით. ეს ჩვენ შევიკრიბეთ კავკასიურ სახლის პროექტი ინტერნეტ დღიურის არგლებში. პროექტი ორ ძირითად მიზანს ატარებს. პირველი ეს არის ერთგვარი პლატფორმა ახალგაზრდა ანალიტიკოსებისთვის, რომელთაც საშუალება ეძლევათ ამ პროექტის ფარგლებში ისაუბრონ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან თემებზე. მეორე მთავარი მიზანი ანალიტიკოსური პროექტის არის საზოგადოებისთვის აქტუალურ თემებზე დისკუსია, მსჯელობა, მათი განხილვა და გარკვეული დასკვნების გამოტანა. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, რომელიც მათ განბოლო პერიოდში განსაკუთრებული მნიშვნელობა შეიძინა. პარლამენტში დისკუსიაც გაიმართა ამ კანონის შესახებ. ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა სხვადასხვა წერილები აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით, სხვადასხვა ანალიტიკოსების მოსაზრებები. ერთ-ერთი წერილი, ჩემი აზრით ძალზედ მნიშვნელოვანი წერილი, იყო ვანო აბრამაშვილის წერილი, რომელსაც დღეს განვიხილავთ თავად ვანოსთან ერთად. პირველ რიგში, რატომ გახდა ეს კანონი ამჯერად აქტუალური და რამ გამოიწვია მისი ხელახლა, ვთქვათ, დღის წეს რიგში წამოწევა? როგორც მოგეხსენებათ, ეს კანონი მიღებული იყო 2008 წელს. ამას წინ უძღოდა ძალიან სერიოზული პოლიტიკური მოვლენა და არა მარტო პოლიტიკური, ეს იყო აგვისტოს ომი საქართველოში, რუსეთ საქართველოს ომი, აგვისტოს ომი. და იმავე წლის ოქტომბერში საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, რომელიც აცხადებდა უკვე საგანგებო სამართლებრივ რეჟიმს აი ამ ტერიტორიებზე, ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში. და ეს იყო ესეთი ანტისაოკუპაციო კანონი, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა არის თვალში საცემი. კონკრეტულად რა მიზანს ატარებდა? თვითონ კანონი მიზანს ატარებდა იმას, რომ გამოეცხადებინა ეს ტერიტორიები, საერთაშორისო საზოგადოებას ეჩვენებინა, რომ ეს ტერიტორიები ახლა უკვე იქ ფაქტიკურად მთლიანი პოლიტიკური ცხოვრებას იქ აწარმართავს რუსეთი და მას ეკისრება ყველაფერი, ყველაფერზე პასუხისმგებლობა. შესაბამისად, სწორედ ის არის იქ სამართლებრივ ენაზე აღნიშნული. მაგრამ ის სიტუაცია და ის გარემო, რომელშიც ეს კანონი იყო მიღებული, ასევე უნდა იყოს დაკვირვების და ანალიზის საგანი. იმიტომ რომ სულ რამდენიმე თვეში აი ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც პირდაპირ განსაზღვრავს იქ მაცხოვრებელ ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებას და მათ მომავალს, საჭიროებს შევხედოთ, ხო, რა მდგომარეობაში იყო ეს კანონი მიღებული. მაგალითად, სულ რამდენიმე თვეში აი ესეთი ცხელ მომენტი, როდესაც მთელ ქვეყანაში არის ეიფორია, ტრამვა, შოკი, ქვეყნის საკანონმდებლო ორგანო იღებს ესეთ მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომელიც ძალიან ძნელი არის და ძალიან იშვიათად ხდება, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც პირდაპირ ეხება მოვლენას, იყოს დაცლილი ემოციისგან და რაღაც რეაქციული ნაბიჯებისგან. შესაბამისად, სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი და ამის დასტური სწორედ იყო ის, რომ რამდენიმე სულ რაღაც 5 თვეში ვენეციის კომისიამ ჩვენ გამოგზავნა ძალიან დიდი ნუსხა იმის შესწორებებისა და შენიშვნებისა, რომელიც ეხებოდა აი ამ კანონს და რომელიც ადასტურებდა იმას, რომ ეს იყო მართლაც ერთგვარად ცხელგულზე მიღებული დოკუმენტი. ხო, კიდევ ერთი თემა, რომელსაც ჩვენ სტატიაში ეხება, რომელიც ნეტგაზეთზე გამოქვეყნდა, არის კანონის კმედით უნარიანობის საკითხი. რამდენად კმედით უნარიანი იყო ეს კანონი, რამდენად ხდებოდა მისი ასრულება, ამაზე რა შეიძლება ითქვას? კი, ანუ თვითონ კანონმა დროთა განმავლობაში უკვე 8 წელია გასული, მოგეხსენებათ, ამ კანონის მიღებიდან და აჩვენა ის, რომ კანონის აღსრულების მექანიზმი არის მოშლილი. მაგალითად, ავიღოთ ესეთი შემთხვევები, როდესაც ჩადიან უცხოელები ოკუპირებულ ტერიტორიებზე და შემდეგ გადმოდიან საქართველოს დანარჩენ ნაწილზე, ხო? სწორედ ამ მომენტში კანონის განსაზღვრულად უნდა მოხდეს ამ ადამიანების დაკავება სისხლის სამართლებრივი დევნა და ასე შემდეგ. ძალიან სუსტი არის კონტროლის მექანიზმი გამომდინარე იქიდან, რომ მილიონობით ადამიანი ჩადის, ანუ არაოფიციალური სტატისტიკით აგივე აფხაზეთში, მაშინ როდესაც დაკავების სტატისტიკა წლიდან წლამდე მცირდება და ეს დაკავების მაჩვენებლები მაქსიმუმ იყოს
ორ ციფრან რიცხვზე საუბარი. მას შემდეგაც როგორც თქვი, ანუ შეფარდება არის სრულიად დიდი და კოლოსალური. გამონიერ აქედან სტატისტიკაც გვიჩვენებს, რომ კონტროლის მექანიზმი არის ძალიან სუსტი და თუნდაც რო ანუ ავიღოთ უშუალოდ კანონი აი ამ კუთხით, ეს აჩვენებს იმას, რომ კანონს აქვს პრობლემები. ხო, რა რეკომენდაციებს მიცემდი შენ მეტაბაზე მთავრობას, რა სახით უნდა შეიცვალოს ეს კანონი, თუ არ თუნდაც საერთოდ უნდა გაუქმდეს, ან რა კუთხით უნდა წავიდეს დისკუსია, უნდა იყოს ეს კანონი ძალგერებული, თუნდაც ჩაჯდეს, რა თქმა უნდა, ეს თქვა კონფლიქტების, კონფლიქტურ რეგიონებთან დაკავშირებულ მთავრობის სტრატეგიაში, აი იმაზე შეიძლება თქვა. კი ბატონო, ჩემი აზრით ყველაზე მთავარი რეკომენდაცია არის, რომ კანონი არ უნდა გაუქმდეს. კანონი უბრალოდ მორგებული უნდა იყოს რუსეთზე, როგორც ოკუპანტ ძალაზე. და აი ამ პროცესში ჩვენ უნდა გავანალიზოთ ის გასული 8 წელი, რაც ამ კანონის მიღებიდან შემდეგ დაგვიკროვდა. მაგალითად, ჩვენ უნდა შევხედოთ იგივე დაკავების სტატისტიკას, იგივე იმ ფაქტს, რამდენად მართლა იმოქმედა აი ამ კანონმა იგივე სათავშო საზოგადოებაზე და ასე შემდეგ. და პირველ რიგში რამდენად ხელს უწყობს თუ პირიქით ხელს უშლის აი ეს კანონი დობის აღდგენას იგივე ოკუპირებულ ტერიტორიებზე მაცხოვრებ ადამიანებთან მიმართებაში. ყველაზე მთავარი რეკომენდაცია არის, რომ უნდა მოხდეს კანონის შერბილება, ეს უნდა მოხდეს ფართო მსჯელობის საფუძველზე და აქ უნდა იყოს ჩართული თითქმის ყველა ადამიანი, ვისაც უნდა დაინტერესებულებში და ვისაც აქვს აი ამ საკითხებში მუშაობის გამოცდილება და ასე შემდეგ და ვინც იცის იქ მაცხოვრებ ადამიანების ყოველდღიური საჭიროები. თვითონ კანონის შეცვლა წინ ჩემი აზრით უნდა უცხოდეს ჯერ გრძელვადიანი ხედვა და სტრატეგია საქართველოს სახელმწიფო მხრიდან შერიგების კუთხით. და ამ ეტაპზე ესეთი სტრატეგია? ამ ეტაპზე ესეთი სტრატეგია, აი წერილობით ფორმით ესეთი გაწერილი, თუნდაც ამდენიმე 10 წელზე არ გვაქვს სამწუხაროდ და შესაბამისად ეს იწვევს ძალიან ბევრს უდ რაღაცას, მათ შორის არაკოორდინებულ მოქმედებას იგივე საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან, იგივე შერიგების სამინისტროს მხრიდან, ანუ არის ხოლმე ზოგჯერ იგივე რაღაცა ერთ ფაქტზე რაღაც ხედვების სხვა ასთა სხვადასხვაობა და ამ ამიტომ საჭირო არის, რომ ეს ყველაფერი ჩამჯდარი იყოს სტრატეგიაში, რომელიც ექნება მორგებული ამ იქ მაცხოვრებ ადამიანებთან დობის აღდგენას. ანუ ჩვენ გვჭირდება სიცოცხლის უნარიანი ხედვა და აქედან გამომდინარე აი ამას უნდა მოერგოს უკვე კანონი. ანუ არ შეიძლება ამ ეტაპზე შეიცვალოს კანონი, მაშინ როცა არ გვაქვს აი ესეთი სტრატეგია. ამას გარდა მთავარი არის, რომ რაც შეიძლება ხელი კი არ შეუშალოს, არამედ ხელი პირიქით ხელი შეუწყოს აი ამ კანონმა, ამ კანონის შეცვლამ ამ ადამიანთან ეკონომიკურ და ფიზიკურ დაახლოებას, მაგალითად ამანა გაადვილოს იგივე ის იქნება ვაჭრობა თუ ადამიანების მიმოსვლა იქთან მხრიდან აქ განმოსასვლელად. ანუ მთელი მიზანი არის ის, რომ იქ მაცხოვრებელმა ადამიანებმა დაინახონ რა ხდება და საქართველოს დანარჩენ ტერიტორიებზე, ანუ ჩვენ უნდა გავხდეთ მათთვის მიმზიდველი და ეს ვერ მოხდება იმ ინფორმაციულ ვაკუუმში, რაც ჩვენთან არსებობს. ამიტომ საჭირო არის, რომ მაქსიმალურად მეტი ადამიანის გადმოსვლა მოხდეს ფიზიკურად აქ და ჩვენ ამას უნდა შევუწყოთ ხელი, ასევე იგივე ეკონომიკური კავშირები არ სამუშველოა. მაგალითად შეიძლება ფორმა იყოს მასობრივად მიუღებელი, მაგრამ იგივე რეგიონის ბაზრობა, როგორც ჩვენ ქონდა ცხინვალის რეგიონში, ეს იყო რაღაცა სპონტანური გაერთიანება, სპონტანური ორგანიზება ამ ვაჭრობის, რაც ქართველებს და ოსებს შორის არსებობდა, რომელიც უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობდა ნდობის აღდგენის კუთხით და ხალხთა კავშირების დამყარების. და ასეთი ფორმით შეიძლება ეს არ აღდგეს, მაგრამ ამაზე უნდა წავიდეს მსჯელობა, ეს უნდა მივიღოთ ჩვენ ხედულობაში და შესაბამისად იმ კუთხით, რომ კანონმა ხელი არ შეუშალოს ასეთ ორგანიზებულ სავაჭრო ქმედებებს, საჭირო არის იგი შეიცვალოს, რომ ამან აპრიორშივე მერე ჩანასახშივე არ მოკლას აი ესეთი პროექტები თუ რაღაცა ინიციატივები. ხო, ჩვენ ანუ ბოლო პერიოდში ვაკვირდებით სიტუაციას, თქვა აფხაზეთშიც, გრძო ცხინვალის რეგიონშიც და
ხედავთ რომ გარკვეულწილად საქართველოს გაქრა იქ არსებული ელიტების შეიძლება მოსახლეობის დღის წესრიგიდანაც კი და ნაკლებად აქტუალურია მათთვის თქვათ საქართველოზე საუბარი, ნაკლებად ინტერესდებიან საქართველოსში მიმდინარე მოვლენებით. რამდენად ანუ შენი სტატიიდანაც ისე ჩანს დაღანდელი საუბრიდანაც რომ ეს კანონის გამარტივება პირიქით ხელს შეუწყობს საქართველოს მათ ისე ვთქვათ თვალსაწიერზე მათ ხედვის არეალში დაბრუნებას. რამდენად თქვი რომ ეს კანონი შერბილება ორი კუთხით იქნება მაგ მემართულებით მნიშვნელოვანი. პირველი ის რომ ეს საყრდენს გამოაცლის იქ პოლიტიკურ ელიტებს манипуляციასთან დაკავშირებით, რომ აი ყველაფერს ვაბრალებთ აბრალებენ თბილის, ანუ ყველა უბედურებას ეს მათ აღარ ექნებათ, იმიტომ რომ სამართლებრივად თუ შეიძლება კანონი ისე რომ იქ ადამიანებს მისცემს დეიზოლაციის საშუალებას, მაშინ მათ ეს გამოეცლებათ და უკვე არასერიოზულ სახეს მიიღოს მათ მხრიდან ასეთი არგუმენტები. და მეორე კუთხით რა თქმა უნდა ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა, ანუ მან არის კიდევ მეორე კუთხე. ეს არის რომ ანუ იქ მას შემდეგ რაც აფხაზეთმა და ოსეთმა მიიღო რეალური გარანტიები უსაფრთხოების შესახებ რუსეთიდან, საქართველოს ხო გაქრა რადარიდან. ანუ მოსახლეობას იქ მასობრივად აღარ აინტერესებს აქ მიმდინარე პროცესები, აქ არჩევნების შედეგები ისეთ რეჟიმში როგორც ეს თუნდაც მანამდე ხდებოდა, ხო 2014-მდე. შესაბამისად, აი ეს კანონი, რომელიც უკვე საშუალებას მისცემს იმ ადამიანებს გაუგზავნოს რაღაცა პოზიტიური მესიჯები და მოახდინოს მათი ფიზიკური დეიზოლაცია, რა თქმა უნდა, ეს დააბრუნებს საქართველოს პოზიტიურ ჭრილში იმ ადამიანებისთვის. შესაბამისად, უფრო მნიშვნელოვანი იქნება მათთვის გაიგონ უფრო მეტი აქ მიმდინარე პროცესებს. ამიტომ, ხო, ეს არის ორი უმნიშვნელოვანესი დეტალი, რომელსაც ამ კანონს შეუძლია შეცვალოს უკეთესობისკენ. ხო, თუ არის აი გარკვეული სიგნალები იგივე აფხაზებისგან, იგივე ოსებისგან, რომლებიც თქვა იგი მოითხოვენ ამ კანონის გამარტივებას, თუ ეს უბრალოდ ჩვენი შიდა პოლიტიკური გადასაწყვეტი საკითხია და მათგან ასე ვთქვათ დიდი დაინტერესება ამ კანონის მიმართ. რა თქმა უნდა, არის დაინტერესება, მაგრამ როგორც წესი ეს უფრო ხდება ხოლმე რაღაცა კამათისთან და არგუმენტაციის დროს, მაგრამ აქ საუბარი იმაზე, რომ ეს ჩვენ გვჭირდება რეალურად. საქართველოს გრძელვადიან ხედვას ჭირდება, საქართველოს მომავალს ჭირდება, რომ ეს კანონი შერბილდეს და ჩვენ გავიაზროთ ის შეცდომები, რაც და ის ლაფსუსები, რაც კანონის მიღებას ახლათან და რაც მის აღსრულებას ახლათან. იმიტომ რომ ეს უნდა მოირგოს რუსეთს და არა იქ მაცხოვრებელ ადამიანების ყოველდღიური ცხოვრება კიდევ უფრო გააუარესოს და დაამძიმოს. იმიტომ და ხშირად დავიწყდებათ ხოლმე რომ თუ მაინც და მაინც აი ესე უყურებენ, იქ ავიწყდებათ რომ იქ ცხოვრობს ადამიანების ნაწილი, ეთნიკურად ქართველები, რომლებიც ისევე განიცდიან ჩაგვრას როგორც სხვა ნებისმიერ ეთნიკურ ჯგუფში მაცხოვრებენ. ამიტომ ეს ყველასთვის მთელი ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი და ეს უნდა აწესებდეს რაღაცა სტანდარტებს იგივე საერთაშორისო რაღაც გამოცდილების კუთხით. და ანუ ამას გულისხმობ, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვიწევს შევისწავლოთ სხვა кейსები, საქართველოს უნდა იყოს ერთი პოზიტიური მაგალითი იმისა, როგორ მოხდა, როგორ შეუწყობს აი ამ კანონის შერბილება ხელს იგივე ხალხთა შორის კავშირების აღდგენას და დაახლოებას. ამიტომ ამ სტატიის მთელი მიზანი იყო ის, რომ პირიქით შიდა ქართული სიტუაციიდან შეგვეხედა და ქართული სახელმწიფოებრივისთვის შეგვეხედა ამ კუთხიდან შეგვეხედა ამ კანონის შერბილებისთვის. ხო, ბოლოს დასასრულის კერე წავიდეთ. რამდენად არის ამ ეტაპზე შესაძლებელი ამ კანონის ცვლილება, რამდენად აქტიურად განიხილება იგი პარლამენტში, ექსპერტო წრეებში, მთავრობა რამდენად ასე ვთქვათ ლობირებს ამ საკითხის გატანას და თუ არის მისი შეცვლა საერთოდ შესაძლებელი და რა ასე ვთქვათ ავადებში უნდა ველოდოთ. ეს კანონი 2013 წელს, სხვადასხვა მინდა ვთქვა 2010 წელს ეს კანონი შეიცვალა, მაგრამ ეს იყო მხოლოდ რაღაცა შესწორებები. 2013 წელს პირველი მოსმენით იყო საუბარი ამ კანონის ცვლილებაზე და საუბარი იყო რომ სისხლის სამართლებრივი დევნის ნაცვლად პირველივე დარღვევაზე ყოფილიყო 400 ლარი ადმინისტრაციული ჯარიმა კი, მაგრამ ნუ რაღაცა გაჩერდა ეს პროცესი და აღარ მომხდარა ამ კანონის მსჯელობის განახლება. შესაბამისად, როდესაც დაიწყება, ისევ და მე მჯერა რომ ეს დაიწყება უახლოეს მომავალში მაინც, ანუ აუცილებელია რომ ამ კანონს არ შევხედოთ მხოლოდ რაღაცა ანუ შინაარსის პოლიტიკური კონტექსტის გარეშე და არ იყოს მხოლოდ რაღაცა რიგითი რაღაც კანონი, სადაც ძალიან რაღაც პატარა წული კოსმეტიკური შესაძლებლობები გადის. ანუ ეს უნდა იყოს პოლიტიკური მესიჯი და პოლიტიკური გზავნილი იქ მოსხობილ ადამიანებისთვის.
შესაბამისად მე მჯერა რომ ამაზე ამ კანონის ცვლილებაზე და აი ამ კუთხით ბევრი გამოხატავ სულიწო ჩართოს იგივე მთავრობის მხრიდანაც უნდა იყოს მზაობა და თუ მოხდება მართლა ამ ფართო დისკუსიის საფუძველზე კანონის შეცვლის პროცესი ეს ქნება ოპტიმალური გამოსავალი. ვიმედოვნოთ რომ თქვა თავრობას პარლამენტის იგივე საექსპერტო წრეებიც ლეგოსებიც ჯერ უანყურადებას მიაქცევენ ამ საკითხს და უფრო აქტიური მსჯელობა წავა ამ კანონის შეცვლის მართულებითაც. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ კანონზე ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, მასთან დაკავშირებულ პრობლემებზე, თუ რა პრობლემებს უქმნის იგი საქართველოს პოლიტიკას ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რა პრობლემებს წინაშე აყენებს ეს კანონი იქ მცხოვრებ მოსახლეობას. ფიქრობთ, რომ ეს საკითხი ძალზედ მნიშვნელოვანია საქართველოს აფხაზეთის და საქართველოს ოსეთის სამხრეთ ოსეთის ურთიერთობის პარლებში და ჩვენ აუცილებლად მომავალშიც ყურადღებას დავუთმობთ ამ და სხვა საკითხებს, რომელიც ეხება ოკუპირებულ ტერიტორიებსა და საქართველოს მოსახლეობა შორის ურთიერთობებს. მადლობთ.